თოვლიანი ამინდით ყველად არაურჩევია თემურ საქართველოზე თავდასასხმელად. მან კარგად გათვალა ის, რომ ასეთ ვითარებაში ციხესიმაგრეებში შეკეტილი ქართველები ვერ ჯარშეკრებდნენ გენერალური ბრძოლის გასამართად და ვერ თბილისში გამაგრებულ ბაგრატ მეფეს მიეშველებოდნენ. უცხოელი მემატიანეები ერთნაირად მიუთითებენ თემურის ჯარის მრავალრიცხოვნობაზე, ხოლო ბაგრატს პატარა გარნიზონი ჰყავდა და რჩეული მეომრები, რომლებიც მუდამ თან ახლდნენ მეფეს. თბილისის გალავანთან გააფთრებული ბრძოლა გაჩაღდა. დრო და დრო მეფე ქალაქიდან გამოდიოდა და მუსრს ავლებდა მტერს. თბილისი ღირსეულად იცავდა თავს, მაგრამ მაშინ ერთი უცნაური რამ მოხდა. ქართველებს ქუხილი მხოლოდ ციდან თუ ჰქონდათ გაგონილი და ვერ მიხვდნენ რა დააკუხა ქალაქის გალავანთან მტერმა. ეს იყო რადანდაზა, ზარბაზნის წინამორბედი. იმ დროს საქართველოში პირველად გამოიყენეს ცეცხლსასროლი იარაღი. თბილისი მაინც არნებდებოდა, თემურისთვის კი დრო საშური იყო. ამიტომ ჯერ რადანდაზებიდან და გალავნის მგრეველი მანქანებიდან დაუშინა ქალაქს. მერე თვითონ უსარდლად თავზე ჩელტებ აფარებულ ურიცხ ჯარს და ყოველი მხრიდან შეუტია გალავანს. შარაფ ად-დინის აღწერით მეომრებმა თაკბირისა და თაჰლილის ყიჟინა დასცეს, შარიათის დოლები დააგრიალეს, უზარმაზარი ჩელტები თავზე აიფარეს და ყოველი მხრიდან მიესიან ქალაქს. თბილისი დაეცა, ბაგრატი დედაციხეში შეიკეტა და ბრძოლას განაგრძობდა, მაგრამ იქაც რომ ცეცხლი გაუხსნეს, უნებლობის პირობით განებდა თემურს. მტერმა თბილისი გაძარცვა და მოსახლეობას დაერია. წერაკითხვის უცოდინარმა ლანგმა უმდიდრესი სამეფო ბიბლიოთეკა აქლემებს აკიდა და შუა აზიის გზას გაუყენა. ამაზე მოგვიანებით გულის ტკივილი წერდა იოანე ბატონიშვილი. ბევრი წიგნი დაეკარგათ ქართველთა, რომელიც აღარა აქვთ, რადგან მას ჟამსა არ იყო სტამბაო. თემურმა თბილისში ხორასნელთა ჯარი დატოვა, ძვირფასი ტყვე თან წაიყვანა და აღმოსავლეთით გაუყვა. თან თავისი ჯარი ზემო ჰერეთის მთიანეთს შეუსია, ბარდავი გადაკვეთა და მდინარე არეზის პირას დაიბანაკა გამოსაზამთრებლად. თუ რომელიმე ქვეყნის ხელისუფალი თემურლენგის კოჭლი ფეხის მთხევას და მორჩილებას გადაწყვეტდა, ერთგვარი რიტუალი უნდა შეესრულებინა. უნდა ხლებოდა საჰებყერანს, ცალხელში ხმლით და მეორეში სუდარით, რაც ნიშნავდა ამ ხმლით მომკვეთე თავი და ამ სუდარაში გამახვიეო, ანუ სრულ მორჩილებას. ბევრს მოუწია მაშინ ამ რიტუალის შესრულება, რადგან შეუპოვრები ძალიან ცოტანი იყვნენ. შიის დიდი თვალები აქვს და ჩრდილო აზერბაიჯანის შაჰი იბრაჰიმიც ასე მოიქცა. არც ეს იკმარა და ლანგს ერთო მამებლური სპექტაკლი დაუდგა. საჩუქრებიდან ყველაფერი 9-9 მიართვა, 9 ბედაური, 9 ქალწული, 9 მურასახმალი. აი მხოლოდ მირთმეული მონების რიცხვი იყო 8 და როცა თემურმა იკითხა მონა რატომ არის 8, მათ შორის თვითონ ჩადგა და მოახსენა: მე-9 მონა, მე გახლა ვარდ. ისე რა ექნა შირვა შახს? კარგად იცოდა, რომ მის სახელმწიფოზე გამავალი დარუბანდი წყალი ვიჭირდებოდა თემურლენგს. თანაც არც არწმუნოება ჰქონდა დასათმობი და არც მუსულმანური სახელმწიფოებრივი თუ მიწათმოწყობის წესი იყო მისი ქვეყნისთვის უცხო. აი ქართველების საქმე კი ბევრად უფრო რთულად გამოიყურებოდა. თემური დატყვეულ ბაგრატ მეფეს პატივით ექცეოდა. ბაგრატიც არიშურებდა ტკბილ სიტყვას და საჩუქრებს. ნეზამ ად-დინი წერს, ერთხელ მეფეს ლანგისთვის საგანგებოდ ნაჭედი ჯაჭვის პერანგი მიურთმევია, რაც დიდა დეამა საჰებყერანსო. ასეთ მოჩვენებით სიამტკბილობაში თემური გამუდმებით ეპატიჟებოდა ბაგრატს მაჰმადის რჯულზე. მეფე დიდხანს იდგა უარზე, მაგრამ სხვა გზა რომ ვერ ნახა, გაიძვერა მტერთან, მისი მოტყუება განიზრახა. ახლა თვითონ იმუყაითა და მეტი დამაჯერებლობისთვის ისლამის მიმდინარეობიდან ჰანიფის რჯული აირჩია. ანიფის ისლამი ჯერ კიდევ არაბეთში გავრცელდა მიწათმოქმედ ტომებში და თავისი არსი ძალიან ჰგავდა ქრისტიანობას. ამის შესახებ იმდროინდელი სომეხი ისტორიკოსი თომა მეწოფელი წერდა:
ბაგრატმა მოატყუა თემური და უთხრა: მომეცი ჯარი, რათა წავიდე ქართლში და ჩემი ქვეყანაც თქვენს რჯულზე მოვაქციო. ბაგრატის ასეთმა ხერხმა გაშრა. თემურიც ასეწია სიხარულით. ჯერ სიგელი ალიყით დაუმტკიცა ბაგრატ საქართველოს მეფობა. მერე 12000 ბაჰადორი და მოლების დასი მისცა ქართველების გასამაჰმადიანებლად და შინ გამოისტუმრა. სანამ თემურის ბანაკს დატოვებდა, ბაგრატმა თავისი ერთგული აზნაური რუსა ეგნატაშვილი აფრინა შვილებთან და შველა ითხოვა. ამ დროს უმეფოდ დარჩენილ საქართველოში გიორგი უფლისწულს დიდებულები ტახტზე ასვლას თხოვდნენ. გიორგი უარზე იდგა. ვაი თუ ამის გამო თემურლენგმა მამაჩემს რაიმე ავნოსო. ქართველებისთვის თემურის პირველი გამოჩენისთანავე ცხადი გახდა, რომ მან ამ ძლიერ ქრისტიანულ სახელმწიფოსთან მხოლოდ ომის გზა აირჩია და ყოველგვარი მოლაპარაკება დიპლომატიურობის ხიდი თავიდანვე დაწვა. ბაგრატისგან შეტყობინება რომ მოვიდა, ქართველები ამოძრავდნენ. გიორგი თავის ძმებთან, კონსტანტინესა და დავითთან ერთად ვიწროებში დაუხვდა თემურის ბაჰადორებს. პირწმინდად გაჟლიტა და ბაგრატ მეფე ანა დედოფალთან ერთად გამოიხსნა ტყვეობიდან. ძალიან იოლად უყურებდა თემური თავიდან ჩვენი სარწმუნოების ხელყოფას. ეს ეკლესია ადრე ქრისტიანული ბაზილიკა. ის იმდენად ძველია, რომ მისი კედლები გარედან ჭერამდე მიწითაა დაფარული. როდესაც თემურლენგი შემოგვესია, უკვე ათასწლოვანი ქრისტიანული ტრადიცია ჰქონდა და ამ მიწიდან, ამ რელიგიის მოთხრა ძალიან ძნელი იყო. თემურს რომ საქართველოში დატრიალებული ამბები აცნობეს, მწუხარე იქმნა და ვითარცა დადგა თვე მარტისა, წარმოემართა კვლავ ქართლად გამძვინვარებული ფრიად. მას ჟამს აიყო გაზაფხულის პირი, ციოდა დიდად, მოსწვიმდა და თოვდაო. თემური მეორედ შემოიჭრა საქართველოში. ბაგრატ მეფეს და გიორგი უფლისწულს ქვეყანა გამაგრებული ჰქონდათ და ხალხი მიუვალ მთებში გადამალული. დახვდეს მეფე ბაგრატ და ქართველნი შეყრნენ და მიეტევნეს ერთმანეთსა და იქმნა ბრძოლა სასტიკი და მოისრა იმიერ და ამიერ კაცი ურიცხვი. ბოლოს თვითონ თემურმა იხადა მახვილი, თვით განვიდა წინა განწყობა და აღუზახა ხმითა დიდითა სპათა თვისტა. ევრად მცირერიცხოვანი ქართველობა ბრძოლის ველიდან ფეხს არ იცვლიდა და დაასთხევდნენ სისხსა თათართასა და მეწამულად იხილვებოდნენ ქართველნი ცხენიც კაცით ურდ. როცა თემურმა ახალი ურდუები ჩააბა ომში და ქართველებს ცხარე ბრძოლისგან ხელში იარაღი შემოემსხვრათ, მიმართეს ციხესიმაგრეებს. ქვეყანაში შემოსულმა მტერმა ვერავინ და ვერაფერი მოიხელთა. სწორედ ამ უმძიმეს დროს ბედა თოხთამიშხანი გამოჩნდა დარუბანზე. თემურმა საქართველო დატოვა. თოხთამის თავისი შვილი მირანშაჰი გამოადევნა. თვითონ ცენტრალურ ირანში შეიჭრა და ბოლოს შუა აზიისკენ იბრუნა პირი იქაური საქმეების გართულების გამო. ათას სამას ოთხმოცდა თოთხმეტ წლამდე თემური საქართველოში აღარ გამოჩენილა. ამ პერიოდში წყაროებში წყდება ბაგრატ მეხუთის ხსენება და მის ადგილს გიორგი მეშვიდე იკავებს.
თემურლენგის საარაკოს სისასტიკეზე შიში ტყვებოდნენ მაშინ და მერეც. დაპყრობილი ხალხები მორჩილებაში რომ ხოლო და თემური ყველგან განუკითხავად თეს და შიშს. შუა აზიაში დაბრუნებულმა დაანგრია ხორეზმის აყვავებული დედაქალაქი ურგენჩი, მოსახლეობა გაჟლიტა. ხორასანში აჯანყებული ქალაქი თუსის მოქალაქები ამოხოცა და მათი თავებისგან კოშკები აღმართა. 1391 წლის 18 ივნისს მდინარე კუნდუშჩასთან ერთხელ კიდევ დაამარცხა მოუსვენარი თოხთამიშხანი. ჯარი ახალი ურდუებით შეავსო და 1394 წლის გაზაფხულზე ისევ ირანში შეიჭრა. უმდიდრეს ქალაქ სულთანიეს რომ მიადგა, მისი მართველი ედილი ხმლით და სუდარით მორჩილად დაემხო მის ფეხებთან და ისპახანის დასაპყრობად დაძრულ ლანგს თან გაჰყვა თავისი ჯარით. სამხრეთ ირანის მბრძანებელმა შაჰ მანსურ მოზაფერიდმა ისპაჰანი საგულდაგულოდ გამაგრებული დაახვედრა მტერს. ერთხელ ჩემ ისპაჰანელ მეგობარს თემურლენგზე ჩამოუგდა საუბარი. ჯე რაიმირიზა. ეს სპარსული თავაზიანობის შეცვალა თემა. ირანის ამუძველეს ქალაქში, დღესაც გველის ნაკვენი ვითახსოთ, 600 წლის წინანდელი შავი დღეები. თემურმა თავიდან ქალაქის კედლებს ვერაფერი დააკლო. ერეჭორები დაყარა თავის თავზე, ლენგი მძიმედ არის დაჭრილიო და იქვე თავის ურდუებით უდაბნოს შეეფარა. შაჰ მანსურს ძალიან კი გაეხარდა ეს ამბავი, მაგრამ ჭორების გასაფანტავად ელჩი მაინც აფრინა თემურის ბანაკში. გლოვიარედ დაუხვდა შაჰის ელჩს ჩაღათაელთა ბანაკი და როდესაც ის თემურის კარავში შეიყვანეს, ვითომ მომაკვდავმა ლანგმა მის დასანახად პირიდან წინასწარ ჩაღეჭილი ბატკნის ღვიძლი ამოაფურთხა. თემური მართლა კვდებაოდა, ისპაჰანელებმა დიდი ზეიმი გამართეს და როცა ღამით ნაზეიმარ ქალაქს ღრმად ჩაეძინა, მეხივით დაატყდა მას მკვდრეთით აღმდგარი ლანგი. საშინლა დააოხრა, გაძარცვა და 70,000 მოქალაქის მოკვეთილი თავისგან კოშკები აღმართა. შაჰ მანსური ბრძოლაში დაიღუპა. თემურმა მისი გვარის მოზაფერიდების ყველა წარმომადგენელი გაჟლიტა და ქალაქ ბაღდადის ასაღებად დაიძრა. ლანგმა ეს უმდიდრესი ქალაქი 1392 წელსვე დაიპყრო და როცა ძარცვა რბევა მოათავა სულთანიეს მბრძანებელი ედილი, ერთგულად რომ იბრძოდა მის მხარდამხარ, ხალიფების აბანოში მიიწვია მოსასვენებლად. აბანოში ედილმა აუში შეცვალა. თემური კი წყლით სავსე უზარმაზარ რკინის ქვაბში ჩაწვა. მოულოდნელად საიდანღაც მეომრები შემოცვივდნენ ქვაბს, რომელშიც ლანგი ლივლივებდა, რკინის ბადე გადააფარეს და ქვემოდან ცეცხლი შეუმთეს. ამის შემხედვარე ედილი აუზიდან ამოხდა, შუბსხელი დაავლო და თემურის მოსაკლავად გაქანდა. რა დროს ხარშვა, დროზე ჩავაძაღლოდ ეგ მტარვალიო. მაგრამ თავდამსხმელებმა რატომღაც მას შუბი წაართვეს, თემური ქვაბიდან ამოვიდა და თვითონ ედილი მოახარშვინა ცოცხლად იმავე ქვაბში. ზოგჯერ აი ასეთი გამოცდების მოწყობაც ყარებია თურმე საჰყერანს. ათასამასოთხმოცდაცამეტი წელი თემურმა სირიის ძარცვა ოხრებას მოანდომა. ალათახსაც შეუტია. 94 წლის გაზაფხულზე ისევ საქართველოს სამხრეთ საზღვრებს მოადგა და კოლას ველზე დიდი ღრეობა გამართა შვილიშვილის დაბადების აღსანიშნავად. აქედან 40,000-იანი ჯარი მესხეთ შეუსია. სპარსულენოვანი წყარო გვაცნობებს. მესხეთიდან უკან დაბრუნებული სარდლები ნაძარც თვალმარგალიც მობნევით ფანტავდნენ ბანაკში. უკვე ივნისი იდგა, როცა თემური აი აქედან ალგეთის გზით შემოიჭრა საქართველოში. ჩამოვლო თრიალეთი და ვერ აღუდგეს წინა ქართველნი. შემუსრა ციხენი და სიმაგრენი მის ადგილისანი, გადმოგცემს ახალი ქართლის ცხოვრება. მის სამიზნეზე დარიალის ხეობა იდო. მაშინ არაგვზე ზღვასისხლი დაიღვარა. გიორგი მეფემ გამაგრებული დაახვედრა ხეობა მტერს. სპარსულენოვანი წყაროები საგანგებოდ მიუთითებენ ხეობის დამცველთა სიმრავლეზე, როგორც ჩანს მას მთელი კავკასია იცავდა. ქართული წყარო გადმოგვცემს, თემური შეუხტა არაგვს, არამედ ავნებდნენ დიდდიცსა მთიელნი და მუნყოფნი სპანი მეფისანი სპათა თემურისათაო, რომელთა ვერ არ აიხვეს და უკუშებო იქცნენ.
და არავინ იცის რა უბედურებას დაატრიალებდა ხელმოცარული ხეიბარი ჩვენს ბარში. ბედა დარუბანზე თოხთამიშხანი რო არ გამოჩენილიყო. თოხთამის არაფრით არ აწყობდა, რომ თემურს ფეხი მოეკიდებინა საქართველოში, ამიტომ სატყუ არასავით იქცეოდა. რადგან როდესაც თემური მის შესახვედრად დაიძრა, ბრძოლა არ მიიღო და დარუბანდითვე უკან დაიხია. ამასობაში ზამთარიც დადგა. მაჰმუდ აბაჩი დაბანაკებული თემური მთელი ზამთარი ჯარს ასვენებდა და შორეული მძიმე ლაშქრობისთვის ამზადებდა. 1395 წლის გაზაფხულზე დარუბანდი გადალახა. დინარე თერგთან უსასტიკეს ბრძოლაში საბოლოოდ გაანადგურა თოხთამიშის არმია. მოსკოვამდე ზდია მის გადარჩენილ ძალებს და ბოლო მოუღო. ძლივს გადარჩენილმა თოხთამიშმა ლიტვის მთავარ შეაფარა თავი. ლანგს მოსკოვისთვის ხელი არ უხლია. შემობრუნდა და ოქროს ურდოს უმდიდრესი დედაქალაქის სარაიბერქე გაძარცვა და ფერფლად აქცია. მაშინ ჩრდილო კავკასიაზე გამავალ ერთ-ერთ სატრანზიტო არტერიაზე მდებარე თარხანი, იგივე ასტრახანი, კაფაფეოდოსია, აზაკი, ანუ აზოვი და სხვა ქალაქები ისე გაუნადგურებია, რომ 40 წლის შემდეგ იტალიელი ვაჭრების ჯოზეფატო ბარბაროსა და ამბროჯიო კონტარინის ჩანაწერების მიხედვით ამ ქალაქებს ისევ ეტყობოდათ თემურისეული ჭრილობები. მაშინ ლანგმა ევროპა-აზიის დამაკავშირებელი ეს საქარავნო მაგისტრალი გაკეტა. ამის შემდეგ თემურლენგმა შეძლო ის, რაც ვერ შეძლო ვერცერთმა დიდმა მეომარმა. მან მთელი ჩრდილო კავკასია დაიმორჩილა ჩერქეზეთიდან დაღესტნის ჩათვლით. ყველა ხეობა დაარბია, ყველა აული და ციხესიმაგრე დალეწა, მიუხედავად მთიელთა გააფთრებული წინააღმდეგობისა. ჩრდილო კავკასიელებს, რომლებიც მანამდე ქრისტიანულ ტრადიციებზე იდგნენ, ეკლესიები დაუნგრია და ისლამი ძალით მიაღებია. ათასამასოთხმოცდათხუთმეტი წლის ამამბების შემდეგ გაჩნდა ბზარი ამიერკავკასიელ ქართველებსა და იმიერკავკასიელებს შორის. მათ მიწებზე კი დღესაც ხვდება დროს ასწაულად გადარჩენილი ქრისტიანული ტაძრები, ოდესღაც ჩვენი ერთი დროშის ქვეშ დგომის მოწმეები. ნაალაფარი დატვირთულმა ურდოებმა დარუბანდი გადმოიარეს და გამარჯვების აღსანიშნავად ჩრდილო აზერბაიჯანში შირვანშაჰის მასპინძლობით დიდი ღრეობა გამართეს. ამის შემდეგ ლენგმა ჩრდილო ირანის დედაქალაქ თავრიში უფრო შვილს მირანშაჰს თავისი ხელით დაადგა ჰულაგუიანთა ირანის გვირგვინი თავზე და ამით ოფიციალურად დაიქვემდებარა ჩინგის ხანის იმპერიის ეს ნაწილიც. ასე დაასრულა მან თავისი მეორე ხუთწლიანი ლაშქრობა და შუა აზიაში დაბრუნდა. ირანშაჰი ისედაც ვერ გამოდგა მამამისივით გამჭრიახი და ამას ისიც დაემატა, რომ თავი ქვას დაარტყა ნადირობისას და შეირყა. გაუმართლებელი სისასტიკე დაჩემდა. უმიზნოდ ხოცავდა ქვეშევრდომებს და ანგრევდა ქალაქის საუკეთესო შენობებს. თანაც მოსვენებას ისიც უკარგავდა ირანშაჰს, რომ ტახტზე, რომელზეც თვითონ იჯდა, მისი მფლობელი თაჰერ ჯალაირი იქვე ნახჭევანში მიუვალ ალინჯის ციხეში იყო თავშეფარებული და 10 წელი ვაჟკაცურად უძლებდა ალყას. დიდად წყალობდა ალახი თაჰერს, ხორაგიც ბევრი ჰქონდა და გვალვაში წყალსაც უგზანინდა ხოლმე ციდან. მაგრამ რაც მერე მოხდა, ის ასაული ვერაფრით ვერ წარმოიდგა. თემური რომ შუა აზიაში დაიგულეს, მისგან დარბეული კავკასიელები აჯანყდნენ და გიორგი მეფის დროშის ქვეშ მოიყარეს თავი. აჯანყდა შაქის ხანი ალი სიიდი და ისიც გიორგის მიუვიდა. მეფემ ქართველთა ჯარი შეკრიბა და პირდაპირ თავრიზის მიწებს შეესია. გაფეთებულმა მირანშაჰმა ჯერ სარდალი სეიფ ად-დინი დაახვედრა ალინჯის ციხის მისადგომებთან დიდი მხედრობით, რომელიც გიორგიმ ერთი შეტევით გაანადგურა. მერე ალინჯის ციხის მოალყე ჯარიც გაჟლიტა და თაჰერ ჯალაირი 10 წლიანი ალყიდან გაათავისუფლა. ჰაფეზე აბრუს ცნობით, მეფეს ციხე სურსადი არაღით მოუმარაგებია და ისევ გაუმაგრებია. გიორგიმ ალინჯის ციხე თავის აზნაურებს ჩააბარა სარგისის მეთაურობით.
ამამბებით გაცოფებულმა მირან შაჰმა თავრიზიდან დიდი მხედრობა აფრინა გიორგის წინააღმდეგ ბატონიშვილ აბუბეკრის სარდლობით. სისხლიან ბრძოლაში ისიც სასტიკად დაამარცხა მეფემ, მაგრამ საუბედუროდ ამ ომში დაიღუპა გიორგის მოკავშირე შაქის ხანი ალი სიიდი. გიორგიმ თავრიზის უფლისწული თაჰერი თან წამოიყვანა და დიდი ნადავლით დაბრუნდა საქართველოში. ეს მოხდა 1398 წელს. ზუსტად ამ დროს გადალახა თემურლენგმა ჰინდი ყუშის მთები და ინდოეთის ზღაპრული სიმდიდრის ხელში ჩასაგდებად მიაჭენებდა ცხენს. ნეზამ ად-დინი გადმოგცემს. 1398 წლის შემოდგომაზე თემურლენგმა უდაბნოს ქვიშასა და ვარსკვლავებზე ურიცხვი ჯარით დინარე ჰინდი გადალახა და ინდოეთში შეიჭრა. ჩაღათაელები ველური სისასტიკით ჟლეტდნენ მოსახლეობას და სწრაფად მიიწევდნენ წინ. ქალაქ დელის მისადგომებთან თემურის ურდუებს წინ სულთან მაჰმუდის არმია გადაეყობა. ლანგმა ბრძოლის დაწყებამდე სულთნის დასანახად ჯერ ტყვედაყვანილი 100,000 კაცი გააჟლეტინა თავის მეომრებს და მერე თავაწყვეტილი იერიშით გაანადგურა ინდოელთა არმია. 19 დეკემბერს დელი დაეცა. ქალაქი ისე გაძარცვეს, რომ დივამ წიგნობრებმა ძლივს აღწერეს ნადავლი. თემურს 1399 წლის მარტში უკვე მთელი ინდოეთი დაპყრობილი ჰქონდა. საიდანაც ძვირფასეულობით დატვირთული ათასობით აქლები, დატყვეებული ხელოსან ხუროთ მოძღვრები და სპილოები მორეკეს სამარყანში, რომელიც მაშინ ერთ-დიდ სამშენებლო მოედანს ჰგავდა. იმ საყოველთაო ნგრევის ეპოქაში შუა აზია ერთადერთი რეგიონი იყო, სადაც შენდებოდა დიდებული მეჩეთები, ქარვასლა სასახლეები და ძვირფასი მავზოლეუმები. თემურმა სამარყანდის ირგვლივ სოფლები გააშენებინა, რომლებსაც სოფლიოში განთქმული ქალაქების სახელები უწოდა: ბაღდადი, დამასკო, სულთანიე შირაზი, მისრი თუ ისპაჰანი. ამით იგი საქვეყნოდ აცხადებდა პრეტენზიას მსოფლიო ბატონობაზე. 1399 წელსვე თემური შუა აზიიდან აიყარა და ზამთრის პირზე პირდაპირ ამიერკავკასიას მოადგა. უსაზღროდ გაძლიერებული ლანგის გეგმა ამჯერად საქართველოს სახელმწიფოს სრული მოსპობა იყო. ჯერ ინდოეთის ბრძოლები და შემდეგ სათანადო მომზადების გარეშე კავკასიამდე ხანგრძლივი ლაშქრობით მოქანცულ ურდუებს ყარაბაღში რომ დაიბანაკეს, საკვების მარაგი საერთოდ არ ჰქონდათ. მოინადრი ნათანზი წერდა: მეომრები პურს წინა კბილებით შეექცეოდნენ და შეჭამადიან ქვაბზე ხელი არავის მიუწოდებოდაო. მეომართ ამ უზარმაზარი მასის გამოსაკვებად სურსათი რომ ეშოვნა, თემური ამოქმედდა. გამოარჩია 100,000 საუკეთესო მეომარი და მსუბუქად აღჭურვა. ჰაფეზე აბრუმ შემოგვინახა ცნობა მათი აღჭურულობის შესახებ. თითეულ მათგანს თან ჰქონდა ფარხმალი მშვილდი 30 ისრით, ხერხი და ცული, თოკი, ორ მეომარზე ერთი ცხენი მარქაფად და ყოველ 10 კაცზე ერთი კარავი. იმ დროს თურმე 20 დღე განუწყვეტლივ თოვდა. ნეზამ ად-დინის სიტყვით თებსა და ველებს ქაფური ეფრქვეოდა ღრუბლის საცრიდან. ასეთ ამინდში მოადგა თემური კახეთს აღმოსავლეთის საზღვრიდან. აი ეს ველები დინარე იორის აუზის ქვედა წელზე მდებარეობს. ვახუშტის ცნობით აქ ჯერ კიდევ თამარის დროს აშენებული კაპიტალური ბაგები მდგარა ცხვარსაქონლის გამოსაზამთრებლად. ამ საძოვრებზე დღესაც იზამთრებს მთებიდან ჩამორეკილი პირუტყვი. ტყეების კაფვით უჩუმრად შემოსულ თემურის ლაშქარს სწორედ აქედან წაუსხამს მაშინ ცხვარის უზარმაზარი ფარები და საქონლის ჯოგები.
აი ამ გორაკს კი სადაც ახლა მე ვდგავარ დღესაც თემურ დახს იგივე თემურის გორას ეძახის ხალხი. შემდეგ ლანგი იორს ახვა და ალაზნის ხეობაში გადავიდა. კახეთის ერისთავ ხიმშიას, რომელიც მოსვენებას არ აძლევდა მტერს, ხალხი საგულდაგულოდ ყოლია გადამალული, ამიტომაც ჩაღათაელება ტყვეები რო ვერ მოიხელთეს, მათი სახლები დაწვეს და გაანადგურეს. ჩვენში ყოველთვის იმ ხელა მნიშვნელობა ქონდა ლას, რომ თადა ბარიც ვაზით იყოფოდა. სადამდეც ვაზი ხარობდა, იქამდე ითვლებოდა ბარად. ამიტომაც წერენ სპარსელი ისტორიკოსები, ქართველების ბედნიერება უღვინოდ არ არსებობს. ისინი მკვდარსაც არ მარხავენ ისე, რომ ღვინოში არ გამბანონო. იმ აოცსახსენებელ ზამთარს თემურმა ალაზნის ველზე თავის მეომრებს პირწმინდად ააკაფინა ვაზი, ხეხილის ბაღები და კაკლის ხეებზეც კი გააძრობინა ტყავი. დაცარიელებულ კახეთში თემურმა თურმე ეკლესიებზე იყარა ჯავრი. მას შემდეგ 50 წელიწადი გუმბათმორღვეული იდგა ალავერდი. შეიძლება ითქვას, რომ ასეთი გაპარტახება კახეთს არც მანამდე უნახავს და არც მას შემდეგ. შარაფ ად-დინის ცნობით კახეთის მოთარეშების შემდეგ თემურმა დაბრუნების ხენს აღვირი მოსია და მტკვარზე განავიდა. აკრძალე საქართველოს ისტორია.